12 კლასელებისთვის ბოლოზარი ერთგვარი გამყოფი ხაზივითა. Ამ დღეს ცხოვრების ერთ მნიშვნელოვან ეტაპს ამთავრებენ. მეორეს კი იწყებენ. Პანდემიის ეპოქამ ბოლოზარის რიტუალში შეიტანა ცვლილებები. Განათლების სამინისტროს რეკომენდაციით იკრძალება ხალხმრავალი შეკრებები. Ბავშვები ვერც ღონისძიებით და ვერც ბანკეტით შეძლებენ აღნიშნვას. Ისინი მხოლოდ სიმბოლურად დარეკავენ ბოლოზარს და ასე გამოემშვიდობებიან სკოლას. Ჩვენი სკოლის მოსწავლეებისათვის იქნება ბოლოზარი. Მოსწავლეები კლასში საკლასო ოთახში იქნებიან ჩვეულებრივად. Ჩვეულებრივად საგაკვეთილო პროცესი იქნება, რამდენი გაკვეთილიც ექნებათ იმ დღეს ჩვეულებრივად ჩატარდება. Აღარ იქნება თავშეყრა, მაგრამ სიმბოლურად მაინც ჩვენს მოსწავლეებს იმ ბოლოზარით გავაცილებთ და მოვეფერებით კიდევ ერთხელ. Რა თქმა უნდა, ღონისძიება არ გამართება აი ამ პანდემიიდან გამომდინარე, როგორც არის მითითებული რეკომენდაციები, რომ უცხო პირთან შესვლა და მათ შორის მშობლების შემოსვლაც არ შეიძლება სკოლაში. Სიმბოლური გაკვეთილი ჩატარდება, კი ასეთი ეგრეთ წოდებული გამოსამშვიდობელი, უსურებ წარმატებებს ჩვენს მე-12 კლასელებს. Არა, ესეთი რამე ჩვენთვის არ არის. Ჩვენთან საუბრისას ამბობენ, რომ იმედი ჰქონდათ პანდემიის დასრულების, ეგონათ ამ დღეს გრანდიოზულად აღნიშნავდნენ. Რა თქმა უნდა, იმედი გქონდა, რომ პანდემია დასრულდებოდა ვაქცინის შემოტანამ საქართველოში. Უფრო იმედი გაგვიჩინა, რომ შეიძლებოდა დაჩქარებულიყო ეს პროცესი. Თუმცა ახლა ვიაზრებთ, რომ ეს ძალიან შორი პერსპექტივაა, ამიტომ მოგვიწევს, რომ ბანკეტი გადავდოთ და რამდენიმე თვის ან წელს შემდეგ აღნიშნოთ კლასელს მეგობარს. Უკვე შეძენილი აქვს კაბა და მომზადებულია ბანკეტის გრანდიოზული აღნიშვნისთვის. თუმცა ალბათ არ გამოვა.